Jó, Emil, így csajni, káros. Ez egy dolog, én ott promolikat fel.
შენც იმას ხედავ, რასაც მე ვხედავ, თუ მეჩვენება. რა მაგარი ადგილია. ძალიან მაგარია. ეს ხე ნახე რა მაგარია. რა მაგარია. გასწორდი. შეჩერდეთ. ბიჭო. აქ შეიძლება ჩავარდე? ოპ. აჰ, ჩე. მოხლებამდე თოვია. აქ ცეცხლი რა ზონა დაანთო. ნახე რა ლამაზია. მეთქი თოვს გავწმინდა და ზემოდან მე შერადგილას დავამთებ თქო, მაგრამ იმ ხელა თოვლია. რავი თუ გინდა პროსტა შემოდი. აქ დიდი ქვა რო იყო ის არის, ხო? ეს ამობურცული როა. ეს არა ის იქნება. არა იმასაც ერთი ნახევარი მეტრი ადეს ეღრეთ. აქ რაღაცას არ ვეძებდით წინაზე? სოკოს? თუ კერებს. აგი და რა ჩაი ხო მე ძაღრმარე. Good night, Paul.
შევიყრია. აკა ხოს მომიტარეა. მეტი აღარ მინდა მე. აღარ მინდა მეტი. ხელია. არა. ჯოზე. ხოლმე ქცაცაი. ორგამ. გერი. მართლა. ბუნებაში ხელია. ქათქათა იყო აქა ორობა და როგორ მოსვარე